Opa, Georgi Gzelaashvili, შემოგვიერთა თავისი ლეგენდარული ინსაიტით, ჩემი კაი. ჩვენ ვიმყოფებით ვარკეთილში, ავტოექსპრესის სადგომზე. სადაც შეგიძლიათ იხილოთ ავტოექსპრესის მიერ ჩამოყვანილი გასაყიდი მანქანები. აქ დაგხვდებათ ყველანაირი მარკის მანქანა, რომელიც ძალიან ხელმისაწვდომ ფასად შეგიძლიათ შეიძინოთ. კარგად იცით, ჩვენ როგორი ხალხი ვართ და ჩვენ ძალიან გვიყვარს შეჯიბრები. ჩვენ და საბედნიეროდ ირაკლი შალიკაშვილმა დაანონსა ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი შეჯიბრი, რომელსაც ქვია სასიკვდილო რბოლა. ჩვენ ეგრევე დავფიქრდით თუ რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა და ასევე ჩვენ სამეგობროს გადავხედეთ და დავფიქრდით თუ ვინ იქნებოდა ის ადამიანი, ვინც სასიკვდილო რბოლაზე შევარდებოდა და მანქანას და თავის თავს შეაკლავდა ამ შეჯიბრს. იქით ჩიკო მე გამოვალო, იქით იზო, მაგრამ აი ეს უდავამ ყველა გაწია და აი გამოვიდა რა, რომ ეს ადამიანი მე ვარო. ჩვენ ახლა უნდა წავიდეთო, მანქანა უნდა ვიყიდოთო, ამ შეჯიბრზეო მე ვიქნები ის ადამიანიო, რომელიც თავს შეაკლავსო და ძალიან მაგარ პრიზს წაითრევსო და გამარჯვებული გამოვალ. შევიდეთ, მას გავესაუბროთ, ასე ვნახოთ რა მანქანა შეიძინა. უდავს იმდენად უნდოდა ამ შეჯიბრზე გამოსვლა, რომ მეთქი ავტოექსპრესისგან უდავ ეს ფული ნიკოლოზი თავისი კომპანიით გვერდში დაუდგა, დაასპონსორა უდავა და სასიკვდილო რბოლის ძალიან მაგარი მანქანა აიწყო. როგორც ხედავთ, აქ არის უდავას ლეგენდარული ინსაიტი, რომელიც ძალიან უყვარს. ამ მანქანას გაარბენი აქვს 700,000 კილომეტრი, არ მოგესმათ 700,000 კილომეტრი და უდავას ისე უყვარს ეს მანქანა, რომ რაღაც მომენტში გაიფიქრა რა, რომ მთელი ცხოვრებაო ინსაიტით დავდივარო და მოდიო ინსაიტს ავაწყობ რა და მე რო შეხედა თავის მანქანას თან ენანებოდა მთელი ცხოვრებაო ერთად გვაქვსო გატარებულიო, თან ფულიც ისე გქონდა მიცემული, რომ წამო მოკლედ ვნახოთ ახლა რა მანქანა შეიძინა უდავამ და თუ რა გეგმები აქვს სასიკვდილო რბოლაზე. უდავა თავის სტიქიაშია და ხელიდან ბარგალკას არ აკრებს. გიოს ნამდვილი პროფილაქტიკა აქვს ავტოექსპრესის ადგომზე მოხდილი, იმიტომ რომ ბოქსი ვერ იქნება რაღაცა პროფილაქტიკა, ბოქსი ვერ იქნება აი ესეთი უნიკალური კალენდრის გარეშე რა და ყველა ბოქსში ერთი ტიტველი ქალი უნდა იყოს და ბევრი ეძებეს თუ ცოტა ეძებეს, აი ესეთი გოგო მოაგდეს რა. რის მიხედვით არჩევდი მანქანას, რომ აი რა ვიცი, აი რაღაც რო შემწოდებოდა მანქანა, ჯერ ეგეთი მანქანა, მე გადავწყვიტე ეს უნდა გამეკეთებინა. გადამება. ეს უნდა გადაგება. უნდა გადამება. დაჯახებაზე გაწყდებოდა და წავიდეთ ახლა გაჩვენოთ რა გადაწყდა. აი ამერიკული მანქანაზე ვიცი რომ ამერიკულ მანქანაზე ფიქრობდი რომ შევიძინოთო ამერიკულიო, ისეთიო ძლიერი ჟესტი აქვსო, არ დაიმტროსო და რატო გადაიფიქრე მაინც აი ამერიკული მანქანა და რავი ეს რატო იყიდე? უკვდავი მანქანა არის. 9 წელია მყავს ეგ მანქანა. ეგეთი. უკვდავი პირველ რიგში. ორი მანქანათან, ორი. ოპა. You can't manage this, can't break this, boy, I'm funded. Gotta keep my distance when you not 100, From the same ones say they love you. როგორ უნდა მოუგო შენ მოწინააღმდეგებს და ვაფშე ეს შეჯიბრი რატო გხიბლავს? აი რატო გინდოდა რომ არ რამე გავდივარო? აი შეჯიბრებები ხო არის ხო ქვეყნებში და სულ მინდოდა რომ ყოფილიყო საქართველოში და ხო რო ჩავარდა, ანუ შალიკამ რო დადო ვიდეო პირველად რომ მარტო იუთუბერები უნდა ყოფილიყო, მაგრამ გამიტყდა და მე რომ შემოვაგნო, მაგრამ გამიწოდა და YouTube ხო არ მოუხოდო რა. ესეთ ვარიანტი იქნება თუ გამოჩნდება კამერაში. I cannot be no one else and I'm flexing, I'm glad to be me. ოღონდ არიქოქება არ დადის. არის ქოგება ბუქსერით უნდა იარო შეჯიბრზე. ჩიკო უნდა დავაყენო უკან და სახეჭიძე და მოაწვევიან. კრილო გატენილია კაფით, რომ დაეჯახება უკან გაისვა. საიდანაც ჩამოიყვანე უეჭველი მაგ შეჯიბრზე დადიოდა რა. კი. ცარიელი შპაკლი ექში თოგი. ებოქსი. მაგ შპაკს გახსნის მერე და სხვა მანქანას გადაშპაკლავს. უკან უფრო განსაკუთრებულად სილამაზეები ხდება. და უკან უფრო. შალიკამ თქვა რომ შეგიძლიათ ერთი სუპერძალა გქონდეთო და მივხვდი აქ უეჭველი რაღაც მომენტში გიო ბალონს გახსნის და გადააკეთებს რა და არა. ვისაც გაზის ბალონი მოხდება, ეგ ბალონი გაივსება ხო. წყლით. და შემდეგ დაყენდება აქ მილები. წყალს გაასხავს აქეთ-იქით ყველაფერს, ოღონდ საღებავიდან. მოკლედ საბურავებზე დაცვა მექნება ისეთი რომ საბურავი არ გასკდეს. ვაპირებ საბურავის ზომა მასიური რკინა ავიღო, მივადუღო დისკებზე, რომ არ დაეჯახოს საბურავს არაფერი.
და დისკზე თუ დააჯახეს და რკინაზე დაგეჯახდნენ, სავალ ნაწილი ხო მაინც დარტყმას მიიღებს და რა ასრი აქვს. მარტივად არ გაიგუნება მაინც. კაი, საბურავი უნდა დაიცვა. ეხლა პირდაპირები ვიქნებით, მოვისმინე შენი აზრი. რაღაცები მომეწონა, რაღაცები არ მომეწონა. ეხლა საბურავს მაგით ვერ იცავ რა. ნახოთ. ინტრიგა დაგვიტოვა. მოკლედ, მეგობრებო, წირთული არის. ეხლა არის 11 აპრილი. ჯერ შეჯიბრამდე ძალიან დიდი დრო არის. მაგრამ ამ ვიდეოში იქნება ყველაფერი თავმოყრილი. უკვე ნახოთ რეალურად ესეთი საყვარელი ინსაიტისგან ბატონი გიორგი როგორ მონსტერს გამოვიდა. ჩვენ ვიყოფებით ჯეკრიპტოში, რომელიც გახდა ჩვენი მეგობარი კომპანია ჯეკრიპტო. თქვენ მოგემსახურებათ და დაგიკონვერტირებთ თქვენს კრიპტოვალუტას როგორც დოლარში, ასევე სხვა კრიპტოში გადაგიცვლით. კომპანია მდებარეობს კოტე მარჯანიშვილის 5 ნომერში. ეს კომპანია უკვე საქართველოს ბაზარზე 3 წელია ოპერირებს და რა თქმა უნდა არის ლიცენზირებული. ასევე ჩემი გამომწერებისთვის სპეციალურად შექმნილი არის პრომო კოდით, რომელთაც თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ და მიიღებთ სპეციალურად 30%-იან ფასდაკლებას. თბილისის მასშტაბით ჯეკრიპტო მოგემსახურებათ საუკეთესო პირობებით, შეგიძლიათ მოგწადეთ კომპანიაში და ასევე შეგიძლიათ თქვენ ისარგებლოთ ონლაინ სერვისით. თუ თქვენი საქმიანობა არის ავტოიმპორტი და ასევე ავტოექსპორტი, ეს კომპანია ზუსტად თქვენთვის არის. თქვენ კრიპტო შეგიძლიათ გადაცვალოთ დოლარში და შეიძინოთ თქვენთვის სასურველი ავტომობილი. ძალიან საინტერესო გათამაშება ჩვენი გამომწერებისთვის. ჩვენი მეგობარი კომპანია ათამაშებს ძალიან მაგარ პრიზს cold wallets, ვისაც გაქვთ კრიპტოვალუტა და გინდათ რომ ეს ვალუტა შეინახოთ ძალიან უსაფრთხოდ, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაწეროთ კომენტარი და Telegram არხზე მიიწეროთ პრომო კოდი AutoExpress. თქვენ ავტომატურად ჩართული იქნებით გათამაშებაში, ხოლო დაელოდეთ ჩვენს მომდევნო ვიდეოებს და შეიძლება ის იღბლიანი ზუსტად თქვენი იყოს. დღეს 20 ივნისია, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს გვაქვს სასიკვდილო რბოლა. ჩვენ გიოს ლეგენდარული ინსაიტი ავიღეთ და სასიკვდილო რბოლის მანქანად გავაკეთეთ. უკვე 5 საათია, 1 საათში შეჯიბრი დაიწყება, ჩვენ აქ ვართ და ველოდებით გიოს რომ მოიყვანოს თავისი სასიკვდილო რბოლის მანქანა. როგორც თვითონ ამბობს, ისეთი მომზადებულია, ისეთი გადატენილია, რომ აი აკადემიით ვარო, რომელიც თქვიათ, აი უკვე მჭიდში არისო და ეს სასხლეზე თითი მიდევსო, რომ გამოვკრავო და ყველა დავხოცო. თქვენ ხედავთ აქ ირაკლი შალიკაშვილის დრივთკარს, აქვე არის ჩემი დრივთკარი და ვინც დრივთს ვალყურს ადევნებდით, მეორე ეტაპზე ზუსტად მე და ირაკლი შალიკაშვილი შევხვდით ერთმანეთს ფინალში. როგორც ათხოვთ, ფარი გატეხილია, პავაროდნიკი აღარ გვაქვს, ცოტა შელახული აქ რაღაცები და ეს ზუსტად ფინალის დამსახურება. როცა იყო შალიკა ლიდზე, ჩვენ ვიხავით შეიზე და შალიკა არ დავინდეთ, ფინიშამდე სულ რამოდენიმე მეტრი გვაშორებდა და შალიკას მივაწეკით, მივარტყით, ჩვენი მანქანაც დავაზიანეთ, შალიკა ცოტათი დავაზიანეთ და ესე დავაფინიშეთ. რა თქმა უნდა, გამარჯვებული ირაკლი შალიკაშვილი გახდა, მაგრამ ჩვენ როგორც პირველ ეტაპზე, ისე მეორე ეტაპზე მეორე ადგილი დავიკავეთ. ჩემპიონატის ჩათვლაში მეორე ადგილზე ვართ საქართველოს დრიფტის სერიებში და წინ კიდევ 3 ძალიან მაგარი ეტაპი გველოდება. ჩვენ მოვემზადებით და ვნახოთ უკვე რა იქნება და ვიბრძოლებთ ჩემპიონობისთვის. ეხლა კი წავედით, ჩვენი კონკურენტები დავათვალიეროთ, ნახოთ თუ როგორ ხავთ მანქანა მომზადებულები და ნახოთ თუ რამდენად გაუწევენ გიორგის კონკურენციას. დღეს გველოდება სასიკვდილო რბოლა, ყველა მზად არის, ყველა სუხარია ასწორებს. ჯერ არ დაწყებულა 6 საათი არ არის და უკვე გაივსო ტრიბუნები. არ ვიცი რა იქნება, შეიძლება ბევრი ნაწილი დაგწყდა. რა გავაკეთო? რაც ტრიბუნ, რაც შეგვეძლო ავაწყეთ და თავარია გავერთოთ. რა, გასართობი ეს GDC და რაღაცეები არა რომ ინერვიულო. აქ დასაბულობა არ იქნება, ყველა უსვალ და ყველა გულაო. პირველად ახლა იკაკო იღიმება რა. მოკლედ ჩვენ udavasველოდებით და udava გადატენილია უნდა მოვიგო და ბალეშკობენ დივტერებთ, მაო. ვარიანტი არა, დავაწყოთ. თქვენს წინაშია პირველივე მანქანა E36. სალამი. მანქანა მოვამზადეთ მოკლედ ჩვენ სპონსორებთან. თავლაში ეს ნულიას ჩვენი YouTube არხი არის მოკლედ და ესე დიდად არაფერი არ გვიწვალია სუპერძალებზე, იმიტომ რომ გადავწყვეტე რომ ჩვენი სუპერძალა იყოს თვითონ მანქანა რა და კარკასია მანქანის. უკვე სუპერძალა. უკვე სუპერ. თან ფარებიც იასნე ამოღებული ვარ და სიდენიები. მოკლედ ჩავი ფარ ამოღებული ტროიკაა და ამით ყველაფერი ნათქვამია და ნახოთ წარმატებები უკვე შეჯიბრზე. ოპა, გიორგი გზელაშვილი შემოგვიერთა თავისი ლეგენდარული ინსაიტით ჩემი კაი. გილო
ცალ ესეთი მაგარი მანქანის აწყობას, აი რო შემოხვედი, აი ეფექტი როგორი იყო, იცი? ყველა შენ მოგაშტერდა, რომ ვარ წავიდეთო თუ დავრჩეთო. ეს აგვიხსენდი რა არის? ანუ აქედან უეჭველი პულიმიოტი უყენია და ისურის თუ რა არის? მაყუჩი. ა გამშვები ემას-13-ის კოლექტორია. ემას-13-ის კოლექტორი გადააკეთა. ეს საბურავები რისგან გიცავს? იდეაში ვიზუალის სპონჯი გავაკეთე, რამაც უნდა დაიცვას დაბლა არის. შენი მთავარი დაცვა და სუპერძალა რა არის გითხარი? სუპერძალა არის, აქედან ვასხავ საღებავს იდეაში რა. შეფერილ წყალს, ჩიკო. თავი დაუპატარავა და. ჩიკო რა შემოაგდო, რომ ძინავს არ გავაგვიცოთ. მანქანა რამდენი კილოთი დაამძინე ეს ყველაფერი რო გააკეთე? 200-300 კილო არ ვიცი, მაგრამ 40 მეტრი ტრუბა არის წასული. და მართლა სასიკვდილო რბოლის მანქანა. ეს საღებავი არ გეგონოს. ვიღაცების სიცხლებია ზემოთ, რომელიც მიახმადა ზემოდან გალაკა უდავაბრა. რა თქმა უნდა, ჩვენ შენკენ ვართ, ჩვენ გიორგის სპოტერები ვართ და მე და გიო რა თქმა უნდა ყოველთვის ერთად ვიბრძვით და დღესაც რა თქმა უნდა ფაქტიურად მე გამოვდივარ შეჯიბრზე. შეჯიბრი ჯერ არ დაწყებულა, გიო კიდევ ერთ სუპერძალას გვიმალავ და რომელიც შეჯიბრის დაწყებამდე არ ცადა გამოყენება, მაგრამ ვერ გამოიყენა. ჟეშტები მქონდა ჩაფენილი საბურავში და საბურავი და კამერა. ლეგენდარული ინსაიტი გახეთქილის საბურავებით. ხოჯა ხუდავ ორიანი. ჩაუყალები მიყენია 15-ზე. ის ახლა დავაყენე 14-ზე. ხო, ეს რამდენიენია? ეს 15-ზე. ხო და წინ დავაყენე 15-ზე. აი დავაყენე ხოლმე. სასწრაფო მანქანები გაიყო. ისე სუპერძალა გამიწვარა. კითელებია, კითელი.
ვიძახი ჰონდა მაგარია მე არის დაწაბულობა პიკზეა უკვე ინსაიდი მაგარი გალამაზებულია სულ დაჩეჩქველია მაგრამ ვინც უყურებთ დაწერეთ კომენტარი ყველაზე მებრძოლი სულის პატრონი ვინ არის ამ შეჯიბრზე იმიტომ რომ ვეუბნებოდ იგიოს ურეკავდი რომ მეთქი მიდი დროზე იარე და არა დროზე არ დადის იმაზე რომ მაქსიმალურად ყველა დაამტორიოს ყველა დაჩაგროს და რეალურად გამოუვიდა კიდეც ინსაიდი მაინც ხოძია ნუ დაამტორეულია დაჩოქილია მაგრამ ფინალში მაინჩევა პრობლემა გვაქვს ის რომ ძალიან ნელია და მაგრად უჭირს დაწევა სხვებთან მაგრამ ყველა სამტროს არც ბეტონი აშინებს არც საბურავები და ასე შემდეგ ამიტომ ეხლა იუტუბერების ბრძოლა იქნება და შემდგომ გიორგი ძალებს მოიკრებს ენერგეტიკულ ძალებს ხავებს ჩაისხავს და უკვე შევა ფინალში საბრძოლველად უგულშემატკივრად გიორგის ბიჭო მე თავიდან ვიძახი რატო წვალობეთ ხო წადი ჭამეთ რას დამდებთ ვაშლის პონტი გაქვს ერთი ვაშლი რა აიღე აუ ჯიგარი ხარ ერთი პაბრაცკი რა იმის ცენტრია შეცვალო აუ ჯიგარი ხარ ბიჭებს უნდათ გაიხარე რა გენცო წარმატებები მოკლედ სასიკვდილოა უფრო მეტად დაიძაბა უკვე ფინალისკენ ვართ მისულები ველოდებით გიოს შემოსვლას მაგრამ სანამ გიოს შემოვა ნახეთ დამტრეული მანქანები ტოპე და ტანჯულა დაისტუკნენ დამტრეულია ვეღარ დადის ეს მანქანები და მრბოლებს უფრო რთული დაბრკოლებების გადალახვა უწევთ იქიდან გამომდინარე რომ იმდენად ვიწრო გასავლელებია რომ ხშირ შემთხვევაში ერთმანეთს ეჯახებიან და მოკლედ ნახეთ მთელი საფარი სულ მანქანების ნაწილებით არის მოფენილი რამ გაგამცა იმდენად მაგრათი არა გიომ რომ აი ალბათ ყველა დამერწმუნება რომ აი ეკუთვნოდ და პირველი ადგილი და სულ ცოტა საღოლ ესეთი შემართებისთვის ჩემბრალი კიდე ხო იქნება ივენთი მე უფრო მეტად შეუტევს აი ისე მექანიკა იქნება
იმდენად მომზადებული მანქანით მოვიდა, რომ უბრალოდ მანქანები აღარ დაუტოვა მონაწილეებს და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ ჯერზე უფრო ძლიერი დაბრუნდება. ჩვენ მის გვერდში ვართ, მაყურებლებო, თქვენ კიდე მოგიწოდებთ, რომ დარჩეთ ჩვენ არხზე, გამოიწერონ, დაალაიქონ და გადააზიარონ. რა უნდა ქნან მაყურებლებმა? გამოგიწერონ და დაალაიქონ. მომავალ შეხვედრამდე.